მშვიდობის. დიდი მშვიდობისა. თუ სტატისტიკურ მონაცემებს გადავხედავთ, ქვეყანაში დემოგრაფიული სიტუაცია რბილად რომ თქვათ არასახარბიელოა. სუმცირებ ბოლო 7 წელია საქართველოში სულ უფრო ნაკლები ბავშვი იბადება. უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, ბოლო წლების მონაცემები ასეთია. 2015 წელს საქართველოში 59,249 ბავშვი დაიბადა. 2016 წელს 2600-ით ნაკლები, 56,579 ბავშვი. კლების ტენდენცია გაგრძელდა 2017 წელსაც. ამ წელს ქვეყანაში წინა წელთან შედარებით 3000-ით ნაკლები, 53,293 ბავშვი დაიბადა. 2018 წელს საქართველოში 51,118, 2019 წელს კი შეგახსენებთ, ეს ის წელია, როცა მსოფლიოში პანდემია დაიწყო, 58,216 ბავშვი გაჩნდა ჩვენს ქვეყანაში. 2020 წელს 26,520 ბავშვი დაიბადა. 2021 წელს კლების ტენდენცია ისევ გაგრძელდა და ქვეყანაში 45,946 ბავშვი დაიბადა. 2022 წელს კი თითქმის 4000-ით ნაკლები, 42,319 ბავშვი დაიბადა. 2022 წელს ყველაზე მეტი ბავშვი თბილისში დაიბადა, ხოლო ყველაზე ცოტა რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონში. ჩვენ დავინტერესდით, რატომ დადგა ქვეყანა დემოგრაფიული კრიზისის წინაშე და აღმოვაჩინეთ, რომ ამ გამოწვევასთან ბრძოლაში მარტოები არ ვართ და მსოფლიოს ბევრი ქვეყანა დგას დემოგრაფიული კრიზისის წინაშე. მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული ქვეყანა იაპონია, სადაც ბოლო 12 წელია შობადობა იკლებს და სიკვდილიანობა მატულობს. დაუბრუნდებთ ისევ საქართველოს. ამ პრობლემაზე ვისაუბრეთ დემოგრაფ გიორგი მელაძესთან, რომელმაც დეტალურად აგვიხსნა ის გლობალური თუ ადგილობრივი პრობლემები, რაც ხელს უწყობს შობადობის შემცირებას. მისი თქმით, დემოგრაფიული პრობლემები ქვეყანაში გაცილებით ადრე, შეიძლება ითქვას, რომ საუკუნის წინ დაიწყო. დღესდღეობით ჩვენ ის პრობლემები, რაც გაგვაჩნია საქართველოში, უნდა გავყოთ ორ ძირითად, უნდა განვიხილოთ ორ ძირითად კონტექსტში. ეს არის ლოკალური კონტექსტი და გლობალური კონტექსტი. ახლა მე მინდა ის გლობალური მიზეზები დავასახელო, რის გამოც შობადობა მთელ მსოფლიოში კლებულობს. პირველ რიგში ეს გახლავთ ჩვილთა მოკვდაობის შემცირება. ანუ ერთლამდე გარდაცვლილ ბავშვთა მოკვდაობამ დაიწყო კლება, სადღაც აი მე-18 საუკუნის მიწურულს. ეს უკავშირდება ედვარდ ჯენერის მიერ ყვავილზე აცრის დაუფას დაწყებას. მან 1796 წელს გააკეთა პირველი ყვავილზე აცრა. მე-19 საუკუნეში მინაკითხათ, რომ ისეთი მეცნიერების მეოხებით, როგორიც იყვნენ ჯონ სნოუ, ლუი პასტერი, რობერტ კოხი, აი მათი დამსახურებით და მათი ახალი აღმოჩენებით მედიცინაში მოხდა სიკვდილიანობის შემცირება. ამას ხელი შეუწყო კვლავ იმანაც, რომ სანიტარული ჰიგიენა მოსახლეობის გაუმჯობესდა და კვება გაუმჯობესდა. ამან გამოიწვია რა? თუ კი ადრე სრულ წლოვანებამდე რომ მიეღწია და უფრო 3-4 ბავშვს ხომ ოჯახს უნდა გაეჩინა 8-9 ბავშვი, იმიტომ რომ მაგალითად აი მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში ყოველი 1000 დაბადებულიდან ერთ წლის ასაკამდე იღუპებოდა 250 ბავშვი საშუალო და მეტიც. დღევანდელ დღეს თუ შევადარებთ, დღეს 2 ბავშვი, 3 ბავშვი იღუპება განვითარებულ ქვეყნებში, შეადარებთ რამდენი სხვაობა. აი როდესაც დაიწყო სიკვდილიანობა მკლება, ამ დროს მოსახლეობის მატება შესამჩნევი გახდა, იმიტომ რომ შობადობა მაღალი დარჩა, შობადობა უცებ არ დაიკლებს. ამას სჭირდება თეორითაობა მაინც. ადამიანები მიხვდნენ მე-19 საუკუნეში, რომ როდესაც უკვე 7-8 ბავშვს აჩენდნენ და ნახევარიც ვერ აღწევდა დაუშვათ 15 წლამდე, ახლა უკვე უფრო მეტი ბავშვი აღწევდა სრულწლოვანებას. ამიტომ ადამიანებმა დაიწყეს გადასვლა ბავშვები, ესე იგი უფრო შეამცირეს ოჯახში ბავშვების რაოდენობა. ანუ გონება შეიჭრა შობადობაში. ხალხურის გენიალური პოლ ვალერი ამბობდა, რომ შობადობის კლებაო, მაგ მე პერეფრაზირებას ვაკეთებ, მაშინ დაიწყო, როდესაც გონება შეიჭრაო ამ საკითხში, და სწორია. ეხლა შემდეგი მიზეზი შობადობის შემცირებისა, გლობალური მიზეზია და საქართველოსაც ეხება, არის ურბანიზაციული პროცესები. მაგალითად, ურბანიზაციული პროცესები, ეს ზოგადად თუ ვიტყვით, ნიშნავს ქალაქის მოსახლეობის მატებას. 1800 წელს მსოფლიოში ქალაქებში ცხოვრობდა მხოლოდ 6.6% მთელი მსოფლიოს მოსახლეობის. დღესდღეობით
46%. Ამას რატომ ვამბობ მე? Საერთოდ ქალაქური ცხოვრების წესი ხელს უწყობს მცირე შვილიანობას. Ეს ფაქტია და დადგენილია. Ასევე შობადობის კლებას ხელს უწყობს ინდუსტრიალიზაციის პროცესები. Ესეც ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. Აგრეთვე სკოლებში ბავშვი, ესე იგი სწავლის ბადების გაგრძელება, გახანგრძლივება. Დღეს იწელება ძალიან ნორმალური განათლება რომ მიიღოს ადამიანმა დღევანდელი პირობებ მოთხოვნებიდან გამომდინარე საკმაოდ დიდი წლები უნდა შეალიოს ამას. Ძალიან მნიშვნელოვანია ასევე შობადობის კლებაში ქალთა მასობრივი ჩართვა საზოგადოებრივ წარმოებაში. Ჩვენ ახლა უსმენთ და ბატონი გიორგი საუბრობდა ქალთა მასობრივ ჩართვაზე საზოგადოებრივ ცხოვრებაში. Ეს ნამდვილად ასეა. ბოლო წლების განმავლობაში ქართველი ქალები ოჯახური რუტინის პარალელურად აქტიურად არიან ჩართული საზოგადოებრივ საქმიანობაში. იღებენ განათლებას, ცდილობენ წარმატებული კარიერა შექმნან. Გაზრდილია მათი როლი ოჯახის ფინანსურ მხარდაჭერაში, რაც თავისთავად მოითხოვს ქალებისგან მეტ დროს და ენერგიას. შესაბამისად, ქალები ცდილობენ იმდენი შვილი იყოლიან, რამდენის მოვლასაც შეძლებენ. ბატონი გიორგი კიდევ სხვა მიზეზებსაც ასახელებს ჩვენთან საუბარში. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოусმინოთ მას და შემდეგ გავაგრძელოთ. ასევე მნიშვნელოვანი არის სახელმწიფო პენსიების სისტემის შექმნა, ნუ სოციალურ პენსიებს გულისხმობ მე. ეს პირველად 1899 წელს შემოიღო ოტო ფონ ბისმარკმა გერმანიაში და შემდგომ ყველგან პარტობლივად დიფუზია განიცადა ამანდა გავრცელდა ყველგან. ეხლა ეს რა შუაშია, შეიძლება ზოგს გაუკვირდეს რა შუაშია პენსიები და უშუალოდ შობადობასთან. საქმე იმაში გახლავთ, თუ ადრინდელ ეპოქებში და თუნდაც მე-19 საუკუნე ავიღოთ ხომ, თუ ადამიანს არ ყავდა შვილები, განსაკუთრებით ბიჭი, ის როდესაც მოხუცდებოდა, ის მისი მოხუცებულობის გარანტია იყო შვილი, განსაკუთრებით ვაჟი. თუ მას არ ყავდა შვილები, ის შესაძლებელია განწირულიცხე ყოფილიყო შიმშილისათვის. აი ამ პენსიების შემოღებით სახელმწიფო შვილებს ეს ფუნქცია გამოაცალა და სახელმწიფომ აიღო თავის თავზე აი ეს ფუნქცია. აქედან გამომდინარე, ეს საკმაოდ მძლავრი იარაღია იმისათვის, რომ შემცირდეს მშობადობას. ესეც ერთ-ერთი მიზეზი გახლავთ. ასევე ბიჭებისადმი უპირატესობის მინიჭების ტრადიცია ნელ-ნელა ქრება. ესეც შეამცირებს, რა თქმა უნდა, შობადობას და არ შეიძლება არ ვთქვათ რელიგიის გავლენის შემცირება საზოგადოებრივ ცხოვრებაზე. ასევე დისტანტური ოჯახების მატება. ეს რას ნიშნავს? ეს ბოლო მიზეზი განსაკუთრებით საქართველოსთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ 90-იანი წლებიდან ჩვენ ვიცით, რომ შექმნილი სოციალურ-ეკონომიკური მძიმე სიტუაციის გამო ოჯახის წევრები იზოლებულნი არიან, რომ საზღვარგარეთ გაემგზავრონ, რათა არჩინონ თავიანთი ოჯახები. ხდება ისე, რომ ან დედა მიდის საზღვარგარეთ, ან მამა მიდის, ან ორივე ერთად მიდიან და სხვადასხვა ქვეყნებში ხდებიან. ფაქტია, როდესაც ოჯახის წევრები მრავალ წლის მანძილზე ერთმანეთს ცილდებიან, ეს ხელს არ უწყობს ნამდვილად შობადობას და პირიქით გეტყვით, რომ ეს ოჯახის ასე ვთქვათ შესუსტებას, საფუძვლების შესუსტებას უწყობს ხელს, რაც თავისთავად შობადობაშიც აისახება. შობადობის შემცირების ერთ-ერთ მთავარ პრობლემად მიგრაცია სახელდება, რადგან მნიშვნელოვანი წილი ფერტილური ასაკის მოსახლეობაზე მოდის. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ბოლო მონაცემებით, რაც გულისხმობს 2021 წელს, 2021 წელს საქართველო 90.351-მა მოქალაქემ დატოვა. იმავე პერიოდში საქსტატის თანახმად ქვეყანაში 19.526 მოქალაქე, რომელიც ემიგრაციაში იყო, დაბრუნდა. შესაბამისად, უარყოფითი მიგრაციული სალდო 25.966 იყო. გარდა ამისა, ბოლო წლებში გამოიკვეთა და პირველი შვილის დაგეგმვის ტენდენცია, რაც შედარებით უცხო არის ქართული საზოგადოებისთვის. და კიდევ ერთი ფაქტორი გახანგრძლივდა, გაიზარდა ახალბედა დედების საშუალო ასაკი, რომელიც თუ მაგალითად 90-იან წლებში 23-24 წელი იყო, ახლა 28-29 წელია. ჩვენ გამომკითხეთ მოქალაქეები, რა ასაკში შეეძინათ პირველი შვილი ან აპირებენ გაჩენას. შეგვიძლია მოვისმინოთ მათი პასუხები. პირველი შვილი გავაჩინე 35 წლის ასაკში. უკვე შენი
აი რაღაცა პერიოდი ცხოვრების რომელიც შენ გჭირდება პირადად ადამიანს რო კარიერას მიუძღვნა თუ შენ რაღაც ისე ცხოვრებისეულ განვითარებას ეს უკვე ადამიანს წესით უკვე გავლილი გაქვს და ეხა უკვე ის პერიოდია როცა დედობით უნდა დატკბე და ოჯახით ჩემ შემთხვევაში ესე იყო და არ ვიცი 21 წლის ვიყავი პირველი გავაჩინე ჩალიშვილი ბიჭი გავაჩინე 31 წლის ვიყავი კარგია როცა ყველაფერი დროზეა ადრე მაგრამ ნამეტანი ადრეც არ ვარგა სადღაც 28-29 წლის ნორმაა იცით რა უნდა იყვნენ მომწიფებულები იმიტომ რომ ოჯახი ეს არ არის სახუმარო საქმე 28 წლის ვიყავი როცა გავაჩინე და ეხლა ოდებით მესამეს ეხლა 26 წლის ჩემი აზრით შვილი უნდა გააჩინო უკვე ისეთ ასაკში მაგალითად 25-დან 30 წლამდე როცა უკვე ჩამოყალიბებული ხარ და შექმნილი გაქვს შენი პირადი ცხოვრება, იცი რა გინდა, როგორ უნდა გააკეთო და ასე შემდეგ. ესე უაზროდ გადაწყვეტილი და 18-19 წლის ასაკში გაჩენილი, ჩემთვის არ არის სწორი გადაწყვეტილება. 19-ის და 20-ის მეორე. რას ფიქრობთ, რომ ასაკში ჯობია პირველი? 25-ის მეორე. უფრო მზად ხარ დედობისთვის და ოჯახისთვის. მე ვფიქრობ ადრეულ ასაკში რომ ვიყავი მეტი ყურადღება დავაკელი ბევრი რაღაც ეს დანაშაულის შეგრძნება მაქვს იმიტომ რომ მეცონ პატარა ვიყავი ალბათ 20 წლის ზემოთ უკვე ხალი მსადარი რო შეიძლება იყოს ეს პერ ფაქტორთან არის დაკავშირებული ფინანსური ალბათ რამდენად მორალურად არის მზად მაგასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და რა ვიცი ალბათ ქალიშვილის შვილის გაჩენა ყოველთვის სანატრელი და სასურველია და ნუ 20 წლის ზემოთ უკვე ნორმალურად მიმეჩნია პირველი შვილი გავაჩინე ზოგადად ჩაბადობის შემცირებაში ბევრ სხვა მიზესთან ერთად წამყვან როლს ალბათ სოციალურ ეკონომიკური მდგომარეობა თამაშობს გამომდინარე იქედან რომ ბავშვის აღზრდა საკმაოდ დიდ ფინანსურ რესურსებთან არის დაკავშირებული საუბარია როგორც ბავშვის პირადი ჰიგიენის კვების თუ მოვლის ისე პიროვნული განვითარების საშუალებებზე რაშიც შეიძლება ვგულისხმობდეთ მაგალითად სურვა სხვადასხვა წრეებს დასვენებას ათამაშოებს შესაბამისად წყვილები უფრო მეტად ყოყმანობენ შვილის გაჩენის გადაწყვეტილების მიღების დროს ამ თემაზე მუშაობისას აღმოაჩინეთ მეორე უკიდურეს სხვა მაგალითად ერთ-ერთ ყველაზე განვითარებული ქვეყანა იაპონია სადაც ცხოვრების ხარისხი გაცილებით მაღალია ანალოგიური პრობლემის წინაშე დგას ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ფუმიო კიშიდამ რამდენიმე დღის წინ თქვა რომ იაპონია სოციალური ფუნქციების შენარჩუნების ხარჯზეა იაპონიაში დაბალი შობადობის ერთ-ერთ მიზეზად გრძელი სამუშაო დღეს ახლდება რის გამოც იაპონელები სულ უფრო ნაკლებად იცლიან ოჯახის შესაქმნელად გარდა ამისა იაპონელი ახალგაზრდების უმეტესობა თვლის რომ ქვეყანაში ბავშვის აღზრდა ძალიან ძვირია რაც შეეხება საქართველოს ამ პრობლემასთან საბრძოლოდ როგორც ვიცით შეიქმნა მთავრობის დადგენილებით საბჭო რომელიც სავარაუდოდ მუშაობას უახლოეს მომავალში დაიწყებს ჩვენ ამ თემას უყურადღებოდ არც შემდეგში დავტოვებთ და ჩავუღრმავდებით როგორ მოახერხებს ეს საბჭო ამ გამოწვევასთან ბრძოლას თამთა დიდი მადლობა